წლებია მეზობლები ერთმანეთთან დავობენ და ეს დავა იმდენად სერიოზულ ფაზაში ახლა რომ ერთერთმა ორჯერ სცადა თვითმკვლელობა როგორც თავად ამბობს იმიტომ რომ მეზობლებმა მოტყუებით გადააფორმებინა სახლკარი და მიწის ნაკვეთი. მისივე მტკიცებით მომიჯნავე მეზობელს მხოლოდ მიწის ნაკვეთი მიხიდა. საბოლოოდ კი მიწაც და სახლიც გადაიფორმა. განსხვავებულია მეორე მხარის პოზიცია და ამბობს რომ მოდავე მეზობლისგან სრული ქონება იყიდა და ის წლებია განიცდის ზეწოლასა და უსაფუძვლო ცილის წამებას. მაიანათაძე ყვარელში გვიჩვენებს ეზოს იმ ნაწილს, რომლის მიყიდვაც მეზობლისთვის, ლალი ჭიბოშვილისთვის უნდოდა. $2700 სანაცვლოდ დაახლოებით 1200 კვადრატული მეტრი. მიწა სწორედ ლალი ჭიბოშვილის ეზოს მომიჯნავეა. მაიანათაძე ამბობს, რომ მეზობელმა ბოროტად ისარგებლა მისინდობით და ქონება სრულად მიითვისა. საჯარო რეესტრის ამონაწერის თანახმად, ეზოსა და სახლის 3/4 ახლა ლალი ჭიბოშვილის საკუთრებაა. რო დავინახავს რო ვთიბა, რო დავინახავს რო ვასუფთავებ და მოواردება წივის, კივის. ლალი ჭიბოშვილს სახლში მივაკითხეთ. მალევე ადგილზე გამოჩნდა პოლიცია. სამართალდამცველებმა აგვიხსნეს, რომ მათთან შევიდა შეტყობინება ლალი ჭიბოშვილისგან თითქოს მის კუთვნილ ქონებაში ვიყავით შეჭრილები. მინდა რომ გადავამოწმოთ სიმართლეს გულყვებიან თუ არა? გასაუბრება გინდა, ხო? ხო. სანამ პოლიციას უყვებოდით, რატომ ჩავედით ყვარელში, ადგილზე მოვიდა თავად ლალი ჭიბოშვილიც. ინტერვიუზე უარი გვითხრა, თუმცა თქვა, რომ მაიანათაძის მოყოლილი არის ტყუილი, რომ თავად არის ძალადობის მსხვერპლი და თუ დამატებითი კითხვები ჰქონდა, მის ადვოკატს უნდა დავკავშირებოდით. და დაწყვეტილებები არსებობს, ჩემოც მაგ თუ გაინტერესებს იურიდიულად, მაშინ ადვოკატთან გაესაუბროთ. ფაშინელია ძალადობაზეც არის საქმე აღძნელი, ეხლა უნდა წავუყანონ დღე-დღესე. რა ძალადობაზე? ძალადობაში გარიშ შესული. ეს არის ძალადობა. ძალადობა, აბა ხელი იძალადა ჩემზე პირდაპირ ხელის დაჭკითა და აგე შრამები მაქვს ხელებზე. დავა მეზობლებს შორის დაახლოებით 2 წლის წინ დაიწყო. თითოეულ მხარეს საკუთარი ვერსია აქვს. მაიანათაძე, რომელიც სასამართლო გზით ქონების დაბრუნებას ითხოვს, ამბობს, რომ ლალი ჭიბოშვილს ამ ტერიტორიიდან მხოლოდ ეზოს ნაწილის მიყიდვაზე შეუთანხმდა. თუმცა ვინაიდან ქონებას მაიანათაძის დის სახით ყავს თანამესაკუთრე, რეესტრმა ეს გარიგება მისი თანხმობის გარეშე არ დაარეგისტრირა. ამის შემდეგ მაიანათაძის თქმით გამოსავალი ლალი ჭიბოშვილმა შესთავაზა. მას შემომთავაზა, ან უნდა ბედამებრუნა ორმაგად, ან არა და დროებითი ღონისძიების სახით 3/4, რომელიც აწარმოადგენს ასეთი ფორმულირება არსებობს იდეალურ წელს, უპრობლემოდ გადამეფორმებინა ლალი ჭიბოშვილის სახელზე, ის გახდებოდა ამ 3/4-ის მფლობელი, ის თვითონ გამიჯნავდა უკვე ნანანათაძესთან. მაინც რატო ვერ მოახერხებდა მაიანათაძე თავის დისგან კუთვნილი 3/4-ის გამიჯნას? ამბობს, რომ წლების წინ დასთან ურთიერთობა გაუფუჭდა და მას ამ საკითხზე ვერ მიმართავდა. ჩემს დასთან მქონდა გაფუჭებული ურთიერთობა და კატეგორიული წინააღმდეგი იყო, რომ ოდესმე თუნდაც 1 კვადრატული მიწა გაყიდულიყო ჩვენი მამაპაპეული ეზოდან, მე ფაქტიურად უძულური ვიყავი ჩემ დასთან. ნათაძე და მისი ადვოკატი ამტკიცებენ, რომ ყვარელში ჭავჭავაძის ქუჩაზე მდებარე ქონება სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს $60,000-ად შეაფასა და ესეც მიუთითებს იმაზე, რომ მისი $2700-ად გაყიდვის სურვილი არასოდეს ქონია. ნათაძემ და მისმა ადვოკატმა პროკურატურასაც მიმართეს. ჩვენ ახლა აღძრული გვაქვს სისხლის სამართლის საქმე მიმდინარეობს თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით. გამოძებაში დაკითხული მოწმეები ამ წუთში ჩვენებებში პირდაპირ მიუთითებენ, თავად მაიანათაძეს პირდაპირ მიუთითებს, რომ ამ გადაწყვეტილებამდე, ამ სამწუხარო გადაწყვეტილებამდე ის მიყვანა ერთადერთმა მიზეცმა. ეს არის ლალი ჭიბოშვილის და მისი ოჯახის წევრების ქცევა. ამ ხნის განმავლობაში იმის მტკიცების მიუხედავად, რომ სიმართლე მათ მხარესა და საქმეში ყველა საჭირო მტკიცებულება დევს, მაიანათაძემ წააგო გურჯაანის რაიონულ სასამართლოშიც და სააპელაციოშიც. მათი მოწინააღმდეგე მხარის ვერსიის მოსასმენად შევხვდით ლალი ჭიბოშვილის ადვოკატსაც. ნინო ლალიაშვილმა გვითხრა, რომ სწორედ მისი კლიენტია თაღლითობის მსხვერპლი. მიუხედავად იმისა, რომ თანასაკუთრება იყო და ჩემ კლიენტს ნამდვილად არ უნდა და აღნიშნული ქონების კიდე ვინმესთან, ასე ვთქვათ, თანაზიარ საკუთრებაში არსებული ქონების შესყიდვა, ნუ ჩემი კლიენტი დათანხმდა აღნიშნულს, მით უმეტეს ბესახით გაცემულ $800 ვერიბრუნებდა. კითხეთ იმაზეც, თუ რატო მოიდომებდა მაიანათაძემ მთლიანი ქონების გაყიდვას $2700-ად, თუ ის გაცილებით მეტად არის შეფასებული. ნინო ლალიაშვილმა აგვიხსნა, რომ სამხარაულის დასკვნა, რომლის მიხედვითაც ქონება $60,000 ღირს, სასამართლომ არ მიიღო. სამაგიეროდ საქმეში დევს აუდიტის დასკვნა, რომ ქონება $15,000 ლარამდე ღირს.
თავს იმას რომ იმაში კი არ მივიღეო თლიან ქონებაშიო ეს არამედ მივიღე მეზოს ნაწილში. მისმინეთ მაშინ მაგ ლოგიკას რომ გავუყვეთ, ჩვენ გეტყვით ერთრამეს. ხელი მოაწერა ხელშეკრულება, სადაც მისი წილი მთლიანად ეზო და უძრავი ქონება გადააფორმა. მომჩივანი მხარე ცდილობს ყველანაირი ზემოქმედება განახორციელოს ჩემს კლიენტზე. ამჟამად მაია ნათაძეს და მის ადვოკატს სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება გასაჩივრებული აქვს უზენაე სასამართლოში. პარალელურად ლალი ჭიბოშვილმა და მისმა დამცველმა ყვარლის სასამართლოში ნათაძის გამოსახლებაზე შეიტანეს არჩევანი.